კაჟეთის ზონის ხელმძღვანელის ხატია ბურდულაძის მიერ გაკეთებული იქნა განცხადება, რომ ის და თავისი 26 მხარდამჭერი ჩვენი პარტიიდან გადავიდა ქართულ ოცნებაში. ეს აბსოლუტურად სიცრუე არის. ერთითვის უკან ხატია ბურდულაძე მოვიდა ჩემთან და მითხრა, რომ ქართული ოცნება აკეთებდა მასზე სერიოზულ ზეწოლას. მან შვილებიც კი დაიფიცა, რომ რანაირი ზეწოლას არ უნდა ყოფილიყო ის. ამას რა თქმა უნდა არ დაუშვებდა არანაირად, მაგრამ ჩვენ მაინც ჩვენი პოლიტიკური გამოცდილებიდან გამომდინარე, ნელ-ნელა დავიწყეთ მასზე მისი შესწავლა და მის მიერ მოყვანილი ადამიანების შესწავლა. მერე ცოტა ხნის მერე აღმოჩნდა, რომ ნამდვილად ხატია ბურდულაძე თავის 9 წარმომადგენელთან ერთად ნამდვილად მუშაობდა ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის სასარგებლოდ. 4 სექტემბერს უკვე ხატია ბურდულაძეს დაუკავშირდი და უთხარი, რომ ის და თავისი 9 მის მიერ მოყვანილი 9 წარმომადგენელი, რომლებიც მას ზურგს უკანედგნენ განცხადების გაკეთების დროს, ჩვენგან უკვე თავისუფლები იყვნენ, დათხოვილები იყვნენ ჩვენი პარტიის ოფისიდან. ჩვენ არსად არ წავსულ ვართ, ჩვენ ხატიას არ გავყოლილი ვართ არსად. ზონის უფროსი შერჩეულია, უკვე ერთი კვირა ყავს ზონის უფროსი და ველოდებით დავალებების შესრულებას.